მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ეს ოქროს ფერებში ტარო ასე თემაზე. მომავალ კვირას რა მიმართულებით გამოინათებს თქვენ ცხოვრებაში, რომელ სფეროში გამოინათებს, ასე ვთქვათ, რის იმედის დაუშვათ დღეს არ გაქვთ, უიმედოდ ხართ, ფიქრობთ, რა იქნება, როგორ იქნება, რამე შველება და ასე შემდეგ. Ნახოთ მომავალ კვირას რა სფეროებში რა მიმართულებით გამოინათებს თქვენ ცხოვრებაში. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით დამშვიდებული, გაწონასწორებული და გაბედნიერებული. Ნახოთ ერთი რა ხდება. Რა იცის ტარო თქვენზე, რაც თქვენ არ იცით ჯერ. მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა თქვენთვის და თქვენთვის გაიშლება ეს ოქროსფერი ტარო. Ასეთი სახელწოდებით, აი ოქროს ბორბალი. Როგორ ხედავთ თქვენ ახლა პირველ რიგში, ნახოთ აი თქვენი განწყობა, რას ელოდებით მომავლიდან? Რა იმედი გაქვთ, რა რწმენა გაქვთ? Შეიძლება საერთოდ არც, შეიძლება საერთოდ უიმედოდაც ხართ, ხო? Არიან ასეთი ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ მორჩა, დამთავრდა ყველაფერი, არაფერი აღარ მეშველება და ასე შემდეგ. Იცით რა არის სამყარო? სარგისებული პრინციპით მუშაობს სამყარო, ასეთ ადამიანებს ეუბნება. Რახან შენ ასე ამბობ? კი ბატონო, დავასრულოთ, მოდი. Და მართლაც ასეთი ადამიანების ცხოვრებაში არაფერი არ ხდება. Და მოძრაობენ რაღაც მოჯადოებულ წრეზე ასე და აი ყველაფერი სულ ერთი და იგივე ხდება, სულ ერთი და იგივე. Მოდით ნახოთ რწმენით განეწყვეთ შემოკარგებოდა. Ნუ ფიქრობთ იმაზე, რომ არაფერი არ მოხდება და არაფერი კარგი არ იქნება, ყველაფერიც იქნება, ეს დღეებიც გაივლის, თქვენი უიმედობა დამთავრდება და ნახოთ აბა რა ინფორმაციას ინახავს თქვენთვის ტარო. Როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Ერთი ქალბატონი მეუბნება, რა სულ ბოლოდან იღებთო კარტს? აი სულ ბოლოდან, რა ვქნა ესეთი ჩვევანო ქალბატონებო, ვინც ასე ფიქრობთ? Რაც სავარია მე ვჩეხავ, დასტასდა. Რა მნიშვნელობა აქვს ბოლოდან ამოვიღებ, შუიდან ამოვიღებ, თუ თავიდან ამოვიღებ? აი ნახეთ, ნახეთ რა კარგად ვჩეხავ, ხედავთ? Და ვიღებ ბოლოდან. აი ესე. Ამას არ აქვს მნიშვნელობა, თავარია კარგად აიჩეხოს, დასტა. Მოკლედ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო ეხლა, თქვენი განწყობა? Თქვენი განწყობა, ნახეთ, ნამდვილად ფიქრიანი განწყობა გაქვთ, დაკიდებული კაცი ამოვიდა. Ადამიანი, რომელიც ფიქრობს, ადამიანი, რომელიც ძალიანად ემოციებშია. Როგორ უნდა მოვიქცე ამ სტაგნაციურ სიტუაციას? Რა ეშველება თქვენი ახლანდელი ფიქრები? ეს ერთი მხრივ, თქვენი ფიქრები კიდევ ნახეთ, თქვენ ფიქრობთ პიროვნებაზე და სამკუთხედზე. მის მხარეს ქალბატონია, რომელზედაც ფიქრობთ, რომ გეშინიათ, გენერვიულებათ, რომ აი ეს თქვენი პარტნიორი რომლის მხარეს დარჩება, თქვენკენ თუ მისკენ? თქვენ აგირჩევთ თუ მას აირჩევს? აი სამკუთხედი. Და აქ ამოვიდა აგრეთვე ფორტუნა. მე არ ვიცი თქვენ ახლა რომელი ხართ, აბა შეხედეთ, რომელი მოიაზრებით. აბა აი აქ არის ორი ქალბატონი, ერთი არის მოწყენილი, ძალიან ისე დაზედიანებული და მეორე, ну, как хасиадзе, имедиани. Ромели гиндат ро иqot ан ромели харт? Эс арис бедис борбали. Бедис борбали შეიძლება цагма датриалдес, შეიძლება укома датриалдес. Модит шевекитхот аба самомавлот, уахлоэс момав уахлоэси момавлиствис. Ай эсе. Эс бедис борбали сайт датриалдеба. Уахлоэси момавлиствис. Эс бедис борбали сайт датриалдеба, внахот. Ესე იგი, წარსულის მხარეს არის უსიამოვნება. აი იქითკენ, მარცხნივ. წარსული არის მარცხნივ და აქეთკენ მარჯვნივ არის მომავალი. ნახეთ თქვენი სიხარული ჩანს. ესე იგი, აი ამ ორი ქალბატონიდან ნახეთ, აი ეს ხართ თქვენ, აი ეს მოწყენილი. მოწყენილის მხარეს ქალბატონს ელოდება სასიხარულო ამბები.
საციხარულო ამბები, მოიწმინდეთ თვალებით, რომლებსგან გაიმშრალეთ, მოიმშრალეთ და ვნახოთ ახლა აი ეს სამკუთხედზე რა პასუხი იქნება. სამკუთხედზე რა პასუხი იქნება, ვნახოთ. Სამკუთხედზე თქვენ ნერვიულობთ ძალიან. Ხო, და ეს უკვე თქვენი პრობლემაა, რომ ნერვიულობთ. Imiton ro akamo vidam tvare da amo vida moklet imaze fikri tu ra ikneba rogor ikneba ese ki ak chans eseti situatsia tkveni nerviuloba am urtiertobasdan dagavshirebit rogorc gitkharit magram es nerviuloba tkven ro nerviulobt es ari tkveni problema tkven shegizliat artsi nerviulot da amoigot gulidan ai es magram nu iseti saso tsarkvetili khart ro ai dasrulda damtavrda agar uqvarvar isa esa Da, მოკლედ, სულ ამაზე ფიქრობთ, სულ ამაზე გეფიქრებათ და იმძიმებთ ცხოვრებას, ყოველდღიურ ცხოვრებას. Ვნახოთ ერთი მაინტერესებს ამ პიროვნებაზე შევეკითხოთ. Რას ფიქრობს ეს პიროვნება? Რას ფიქრობს ეს პიროვნება? Ზე და ეს ამოვიდა. Აქ ამოვიდა ერთი სხრივ. Ესე იგი, ეს ადამიანი მშვენივრად კარგ ხასიათზეა, ბედნიერად გრძნობს თავს. Დაბა ვნახოთ თქვენთან მიმართებაში როგორ არის. Ესე იგი, აქ ამოვიდა ეს პიროვნება, თითქოს თავის მხრივ რაღაც ბედნიერია. Ბედნიერია, ოღონდაც ეწინააღმდეგება რაღაც ამ ბედნიერებაში, რაღაცა სიტუაცია. Მინდა გითხრათ, რომ აი რაღაც ისეთ პერიოდს გადის ეს ადამიანი, რომ ტრანსფორმაცია კი არა, რაღაც დაფიქრების პერიოდს, რაღაც სულიერი განვითარების პერიოდს. Აბა ვნახოთ თქვენთან მიმართებაში ერთი, თქვენ რომ მას ეხათ დაზევდიანებული მასზე და ის რომ მას ეჩანს ბედნიერი, რა ხდება ნეტა? Ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Ნახეთ ეს ადამიანი ცოტა იყოს სევდიანია, აკვირდება სიტუაციას თქვენთან მიმართებაში და არ ჩქარობს. Არჩქარობს გადაწყვეტილების მიღებას, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ შეიცვლება ეს ყველაფერი. Ეს ადამიანი გაგვერდებათ თქვენ ნახეთ, აი გაგვერდებათ ეს ადამიანი თქვენ, რას მოიმოქმედებთ, როგორ შეიცვლება თქვენი გუნება, განწყობილება და სხვათაშორის ნაბიჯებით შეიძლება გადმოდგას, აი რვიანის მონეტები ჩანს, მისი აქტივობა, მისი მოქმედება, მისი ნაბიჯები. Მონეტების პაჟი, მონეტების პაჟი და აგრეთვე მონეტების ტუზი ამოვიდა. Ეს შეიძლება იყოს კუროს ნიშნის ქვეშ დაბადებული ადამიანი, მამაკაცი, ან შეიძლება უბრალოდ ემოციური ადამიანი, იმიტომ რომ კუროები ძალიან ემოციურები და აი სიყვარულის სფეროში ძალიან გზნობიარეები არიან. Შეიძლება აი ესეთი პიროვნება იყოს, ემოციური გზნობიარე. Რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის, ესეც შევეკითხოთ და გადავიდეთ სხვა საკითხზე. Randomat zvirbazi khart, tken zalyan zvirbazi khart mistvis ai. Is mesame pirovneba rom aris da ro etmasneba tkens partners, damijeret is verapers ver gaxteba. Es pirovneba fikrobs tkenze da damshvidit, dazgnardit, imitoro tkeni nervioloba chans, gznobebi aks am adamians, ubralot ratom gagichtat ejvi rom mas gznobebi ara aks tkens mimart. Emoțiuri gargoeva ჩანს. Გუნდატკენი ხართ რაღაცაზე. Ațadet ამ ადამიანს რაღაც არჩევანს აკეთებს და ațadet. Ნახეთ მისი ნაბიჯები ჩანს, აი. Დადგება დრო რაღაც უახლოეს დღეებში. Მისი ნაბიჯები თქვენკენ. Ესე. Ეხლა ვნახოთ უახლოეს კვირაში. Უახლოესი კვირა და გამონათება. Რა მიმართულებით იქნება გამონათება და ვნახოთ. Რა მიმართულებით იქნება გამონათება. Ჯერ ერთი ამხრივაც იქნება გამონათება, ეს პიროვნება ნაბიჯებს გავს, ასე რომ არ ინერვიულოთ. Და აბა კიდევ რა ამხრივ იქნება გამონათება. მომავალ კვირას. Ნახოთ. კი ბატონო, მესამე, აი ნახეთ ისევ ამოვიდა სამკუთხედი, მაგრამ
ეს ადამიანი არ იყურება ამ მესამე პიროვნებისკენ, გესმით, არ იყურება. Ასე რომ ეს არის გასათვალისწინებელი. Ეს პიროვნება ჩანს, როგორც იმპერატორი ერთ პიროვნულად წყვიტავს ყველაფერს. Ამ პიროვნებას რომ დოდეს წავიდო და სხვაგან, მაგრამ არ უნდა სხვასთან წასვლა. Ამ პიროვნებას უნდა ხართ თქვენ და თქვენ დაგვერდებათ. Ამ პიროვნებას უნდა გაუადვილოთ თქვენთან დაბრუნება, იცით? Გაუადვილოთ სცენები, კი არ უნდა მოუწყოთ. Და კი არ უნდა დაუმძიმოთ ცხოვრება. Ამ პიროვნებას უნდა სიამოვნებდეს თქვენთან დაბრუნება. Ხო გესმით? Ვნახოთ კიდევ გამონათება კვირას, მომავალ კვირას. Აი ჩანს რაღაც ხშირად ამოდის, აი ეს მონეტების ტუზი, მონეტების ტუზი, ეს არის არა მარტო მატერიალური კეთილდღეობა, არამედ გამართლება, ბედნიერება, სიხარული, კმაყოფილება სხვადასხვა მიმართულებით და პირად ურთიერთობაშიც. Აქ ჩანს თასების მეფე, აი თქვენი პარტნიორი, აი ესეთი გამო, ესე ჩანს. Და ვნახოთ ეხლა სხვა რამე, სხვა სფერო, აი მაგალითად კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, როგორ ჩანს მომავალ კვირას. Კარიერა, ფინანსები, დედა გადასარევად ჩანს ეს ყველაფერი, კარიერა, ფინანსები და პირადი ურთიერთობა წამოვიდა აქ. Თქვენ იცით ეს კარტი რას ნიშნავს? Ეს არის ათიანის თასები. Ამ კარტში, ამ არკანში მოიაზრება ყველანაირი ბედნიერება, დაოჯახება, სიყვარული, გამრავლება, არ ვიცი, ჯვრისწერა, აგრეთვე კარიერული წინსვლა, ვიზას დედობა უნდა დედა გახდება, შვილის სკოლა, ანუ ხო? Აი რაღაც აი ესეთი. Აი ესე შემოკარგებო, ყველაფერი კარგად იქნება. Ასე რომ დამშვიდით, დაწყნარდით, გაწონასწორდით, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით უკვე შეიარაღებული, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენს გულს გაეხარდება, რომ ეს დღეებიც გაივლის, ეს მღელვარე დღეები, რა თქმა უნდა ცხოვრება არის ესე მოწყობილი, იმიტომ რომ სულ ერთნაირად არ არის ცხოვრება, ხო? Ხან ვტირით, ხან ვიცინით, ხან ისე ვტირით, ხან ისე ვიცინით და ასე შემდეგ. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, აგრეთვე მომწერეთ, რა თემაზე გაგიშალოთ ტარო, რა თემაზე გავშალო საჯაროდ ტარო თქვენთვის. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეული თქვენი მოწონება უნივერსალური ეს ხო გახსოვთ ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ და ვთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ დამშვიდებული, დაწყნარებული და გაწონასწორებული. მინდა გიწუროთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.